1921 წლის 16 თებერვალს ბოლშევიკური რუსეთის მე-11 არმიას საქართველოს დედაქალაქამდე სულ რამდენიმე ათეული კილომეტრი აშორებდა. სასაზღვრო ბრძოლებში მარცხის შემდეგ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შეიარაღებული ძალები თბილისისკენ უწესრიგოდ იხევდნენ. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. თბილისს ტოვებდნენ უცხოური მისიები. ფრონტის გარღვევის გამო დედაქალაქიდან ევაკუაციაზე დაიწყო ფიქრი საქართველოს მთავრობამაც. სარკინიგზო სადგურზე საომარი ვითარების შესაბამისი არეულობა და ქაოსი სუფევდა. თბილისიდან გაჰქონდათ ქვეყნის ხაზინა და სავალუტო ფონდი. მატარებელს, სადაც ეს ქონება იტვირთებოდა, საგანგებო შეიარაღებული რაზმი იცავდა. ძვირფასი ტვირთი მატარებლით ჯერ ქუთაისში, შემდეგ კი ბათუმში უნდა გადაეტანათ. ევაკუაციის პროცესს საქართველოს ეროვნული ბანკის მმართველი იასონ ლორთქიფანიძე ხელმძღვანელობდა. იმ დროს, როდესაც იასონი ქვეყნის ქონებას საევაკუაციოდ ამზადებდა, მისი შვილი, იუნკერთა სკოლის კურსანტი ნიკოლოზ ლორთქიფანიძე კოჯორ-ტაბახმელას ფრონტზე ბოლშევიკების წინააღმდეგ იბრძოდა. ჯერბაბოა იყო იუნკერი, რომელიც ებრძოდა მე-11 არმიას და მაშინ დააჭრეს. ერთი დღეღამე იწვა იმ ტყეში და მერე მისმა მეგობარმა იუნკერმა ასევე ზურაბ ტატიშვილმა მოძებნა და ჩამოიყვანა თბილისში. საერთოდ ფეხში დაჭრეს და დაეწყო განგრენა. აპირებდნენ მის ფეხის მოკვეთას, მაგრამ მერე რაღაცნაირად გადარჩა. რაღაცა ოპერაცია გაუკეთეს და გადარჩა. საქართველოში წითელი არმიის შემოჭრით დაინგრა ის სამყარო, რომელსაც იასონ ლორთქიფანიძე მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება აშენებდა. ის იყო დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფო ბანკის პირველი მმართველი. მის ხელმოწერას იპოვით საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე. იგი იყო ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების უკანასკნელი თავმჯდომარე და პირველი ქართული უნივერსიტეტის დამაარსებელი კომისიის წევრი. იასონ ლორთქიფანიძე სამშობლოს წინაშე უდიდესი დამსახურების პიროვნება იყო, რომელსაც ქართული საზოგადოება მისი ძმისგან წერალ ნიკო ლორთქიფანიძისგან განსხვავებით ნაკლებად იცნობს. იასონ ლორთქიფანიძე თავისი მსოფლმხედველობით, მოღვაწეობის ხასიათით და მიზანდასახულობით იყო თერგდალეულთან მემკვიდრე. იასონ ლორთქიფანიძე ერთგულად მისდევდა ფუნდამენტურ იდეას, რომელიც თერგდალეულებმა ჯერ კიდევ 60-იან წლებში, 19 საუკუნის 60-იან წლებში შემოიტანეს და ამკვიდრეს საქართველოს საზოგადოებრივ, პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში. და ეს ფუნდამენტური პრინციპი არის რა? ეროვნული იდეის დომინანტობა აზროვნებასა და ქმედებებში. ეს იყო ნაციონალური და საკაცობრიო იდეების ჰარმონიზაცია, კულტურის აღორძინება და განათლების გავრცელება, როგორც საშუალება ეროვნული თვითარსებობის შენარჩუნებისა და თვითყოფადობის შენარჩუნებისა და როგორც შედეგი ისეთი საზოგადოების ჩამოყალიბება, რომელიც არის ადეკვატური გამოწვევების მიმართ. იასონ ლორთქიფანიძის დღიური. პირველი ჩანაწერი 1887 წლის 17 ოქტომბრით თარიღდება. ბოლო 1932 წლის 29 იანვრით. ეს არის მთელი ეპოქა. იასონ ლორთქიფანიძის ცხოვრების გზა, მისი ფიქრები, აზრები, მოვლენების შეფასება, დღიური ფრაგმენტულია. მე-19 საუკუნის მიწურულსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში მხოლოდ რამდენიმე ჩანაწერს თუ შევხვდებით. მაგრამ 1915 წლიდან დაწყებული იასონ ლორთქიფანიძე დღიურს ინტენსიურად დაწარმოებდა. იასონ ლორთქიფანიძის ხასიათის ძირითადი თვისება, ჩემი აზრით, ეს არის სოლიდურობა.
ეს არის სოლიდური ადამიანი, კვლევებშიც სოლიდური მკვლევარია, საქმეებშიც სოლიდური და რა არის, იცით, აი თხიურებზე დაკვლევება იძლევა ამის საშუალებას განსაკუთრებით მკაფიოდ ეს ჩანს. ხა მოგხსენებათ, რომ თხიურები, როგორც ლიტერატურა, როგორც ლიტერატურული ტექსტი, თხიურისთვის არის დამახასიათებელი მაღალი ემოციური ფონი. აქ თქვენ ემოციას ვერ ნახავთ და თუ სადმე ფეთქავს ეს ემოცია, იგულისხმება ან გრძნობთ, რომ ეს მისი ემოციური ბუნების რაღაც რამდენიმე შრეში არის გაფილტრული და მე არის გამოტანილი. ჩანაწერებში კარგად ჩანს, რა სირთულეების გადალახვა უწევდა იასონ ლორთქიფანიძეს. როგორ იცვლებოდა საქართველო და მისი მოქალაქეების ცხოვრების წესი. დღიურიდან ვიგებთ, თუ როგორ მწვავედ განიცდიდა იგი იმ ხანის ქართულ საზოგადოებაში დამკვიდრებულ უდარდელობას და უმეცრებას. 1888 წელი, 9 იანვარი. თითქმის ჭეშმარიტებად არის გადაქცეული ის აზრი, რომ ჩვენ ქართველებს არაფერი გაგვიგება ჩვენი ისტორიიდან და ძლიერ ცოტა ღონესაც ვხმარობთ, რომ ეს სენი თავიდან მოვიცილოთ. ისტორია კიდევაც რომ არ გვქონოდა, ჩვენ იგი უნდა შეგვექმნა ეროვნული პრინციპის გამავრცელებლად. ჩვენ კი ნამდვილ ისტორიასაც ხელი დამუშვებთ და საჭირო მასალებს თანდათან ვკარგავთ. იასონ ლორთქიფანიძე 1866 წლის 30 მარტს ქუთაისის მაზრის სოფელ ჩუნეში დაიბადა. იასონის მამა, მერაბი, იმერეთის მხარეში საკმაოდ ცნობილი საზოგადო მოღვაწე იყო, რომელიც მოწინავე იდეებით გამოირჩეოდა. მაგალითად, მან საკუთარი გლეხები ყმობიდან ჯერ კიდევ მაშინ გაათავისუფლა, როდესაც რუსეთის იმპერიაში საგლეხო რეფორმა დაწყებულიც არ იყო. დაწყებითი განათლება იასონმა ქუთაისის გიმნაზიაში მიიღო. შემდეგ კი სწავლა რუსეთში, კერძოდ კი სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე გააგრძელა. სასწავლებელი 1889 წელს დაამთავრა და იმავე წელს სამშობლოში დაბრუნდა. მსახურობდა იურისტად სახაზინო მამულების უწყებაში. აქტიურად იყო ჩართული პუბლიცისტურ და საზოგადოებრივ საქმიანობაში. თუმცა ხელისუფლებამ იასონის მოღვაწეობაში საფრთხე დაინახა. კავკასიის რუსულმა ადმინისტრაციამ ახალგაზრდა იურისტი არასანდო პირად ჩათვალა და მას საქართველოში მსახური აუკრძალა. იასონი იძულებული გახდა სამშობლო დაეტოვებინა. რამდენიმე წელიწადი იგი ელიზავეტპოლში, დღევანდელ განჯაში მუშაობდა. სწორედ აქ მიაკვლია მან პოეტ ნიკოლოზ ბარათაშვილის საფლავს. გარდაცვალებიდან 47 წლის შემდეგ გოსანი განჯიდან თბილისში გადმოასვენეს და 1893 წლის 25 აპრილს დიდუბის პანთეონში დაკრძალეს. საფლავის მოძებნა ასე ადვილად არ მომხდარა. ჩანაწერების მიხედვით, სადაც ეგულებოდათ, მაგრამ იქ აღმოჩნდა, რომ საერთოდ სხვა იყო დაკრძალული. და მე იმ სექტორში ეძებეს და იპოვეს ჩინოვნიკის მუნდირის ნარჩენები და ფეხი ერთი მოკლე და აქედან დაასკვნეს, რომ ეს იყო ბარათაშვილის. განჯის შემდეგ იასონი იურის კონსულტად ვლადიკავკაზში მსახურობდა. მონაწილეობას იღებდა ადგილობრივი ქართული კოლონიის საქმიანობაში. ხელმძღვანელობდა ქართულ სათვისტომოს. იყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების თავმჯდომარე. წელიწადი შესრულდა, რაც თბილისში გადმოვედი. შემისრულდა მთელი ჩემი სიცოცხლის ოცნება სამშობლოში დაბრუნებისა. მე ჩამოვედი თბილისში ღამით, 2 მარტს, 4 საათზე. გზაზე ვიცოდით, რომ რუსეთში და პეტროგრადში არეულობა რკინის გზა ძლიერ იგვიანებს, მაგრამ გვეგონა ეს არეულობა ჩვეულებრივი იყო. მხოლოდ თბილისში, სასტუმროში მისვლის შემდეგ, სხირტლაძემ შემოტყობინა, რომ პეტროგრადში რევოლუციაა. მეფე ჩამოგდებულია და აღმასრულებელი კომიტეტის სათათბიროსი განაგებს ყველაფერსაო. იასონი ვლადიკავკაზიდან თბილისში 1917 წლის მარტის დასაწყისში ჩამოვიდა. სწორედ მაშინ, როდესაც რევოლუციის შედეგად რუსეთში მეფის ხელისუფლება დაემხო და ქვეყნის სათავეში დროებითი მთავრობა მოვიდა. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ იასონი აქტიურ საქმიანობას შეუდგა. მისი თაოსნობით დაფუძნდა ამიერკავკასიის ბანკი. ბანკის მმართველმა საბჭომ გამგეობის პირველ თავმჯდომარედ იასონ ლორთქიფანიძე აირჩია. მე-20 საუკუნის 10-იან წლებში საქართველოში
თბილისში ბევრი ბანკი ფუნქციონირებდა. რაც შეეხება უშუალოდ ქართული კაპიტალით გამართულ ბანკს, ეს პირველი მოვლენა იყო დამოუკიდებლობის წინა პერიოდში ამიერკავკასიის ბანკი საქართველოში, რომელიც დააფუძნდა ცნობილი მეცენატის აკაკი ხოშტარიას მიერ დაგაღებული კაპიტალით. ეს ბანკი თავისი მოგებით, თავისი იმით საზოგადოებრივ ცხოვრებაშია ჩართული. ეხმარება ქართულ პოლიტიკურ პარტიებს, ქართულ საზოგადოებას, ჩართულია სხვადასხვა ღონისძიებებში. იმ დროისთვის ეროვნულ საბჭოში შემავალ ყველა პოლიტიკურ პარტიას ეხმარებოდა ეს ბანკი და ამ დამხმარე კომიტეტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო იასონი. ყველა პოლიტიკურ დევნილს რუსეთის იმპერიიდან მეწინააღმდეგებლად ეხმარებოდა ფინანსურად და ამაში იყო ჩართული იასონ ლატკიფანიძე. 1918 წლის 5 მარტი. ბანკის საქმეები კარგად მიდიოდა, ნდობაც გვემატებოდა და ფულით შემოდიოდა, სანამ რუსეთში არეულობა არ დაიწყო. განსაკუთრებით ბოლშევიკების მთავრობამ რუსეთში შეაფერხა ბანკის ოპერაციები. მაგრამ ჩვენი ბანკი სხვა ბანკებთან შედარებით კარგ მდგომარეობაში იყო და არის. მაშინ, როდესაც სხვა ბანკებს არათუ ფული არ აქვთ, დავალიანება სახელმწიფო ბანკში მეტი აქვთ კრედიტზე. ჩვენ არათუ ვალი არ გვადევს სხვისი. ფულიც ბლომად გვაქვს. მოგებაც ჯერჯერობით გვარიანი. სწორედ ამ ბანკის ფინანსური მხარდაჭერის წყალობით გახდა შესაძლებელი ქართული უნივერსიტეტის დაარსება. იასონ ლორთქიფანიძე უნივერსიტეტის დამაარსებელი კომისიის წევრი და ამავე კომისიის საფინანსო ნაწილის ხელმძღვანელი იყო. კავკასიის რეგიონში პირველი სრულფასოვანი უმაღლესი სასწავლებელი 1918 წლის 8 თებერვალს გაიხსნა. მოვლენა, რომელსაც ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა. 1918 წელს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის სიით იასონი საქართველოს ეროვნული საბჭოს წევრად აირჩიეს. იგი იყო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და ამავე დროს საბიუჯეტო საფინანსო კომისიის წევრი. ეს სწორედ ის საბჭოა, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოამზადა. 1918 წლის 26 მაისი. უდიდესი მოვლენა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ეროვნულმა საბჭომ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. დაიბადა ახალი ქვეყანა, ახალი იდეებით, ახალი მისწრაფებით, თუმცა ნამდვილი დამოუკიდებლობისთვის მხოლოდ დეკლარაცია საკმარისი არ აღმოჩნდა. რუსული იმპერიის ნგრევის შემდეგ საქართველო უმძიმეს ვითარებაში აღმოჩნდა. ქვეყანა ოსმალური ოკუპაციის რეალური საშიშროების წინაშე იდგა. აჯანყებებს აწყობდნენ ბოლშევიკები. ჩრდილოეთიდან საქართველოს დენიკინის მოხალისეთა არმია ემუქრებოდა. ყოველივე ამას ემატებოდა ქვეყანაში შექმნილი საშინელი ეკონომიკური და სასურსათო კრიზისი. უმძიმესი ვითარება შეიქმნა სავალუტო სფეროში, სადაც სრული ქაოსი სუფევდა. იმ ხანებში საქართველოს საკუთარი ფულადი ერთეული ჯერ არ გააჩნდა. ამიტომ მოსახლეობა საგადასახადო საშუალებად სხვადასხვა ფულის ნიშანს იყენებდა. საქართველოს ფულად ბაზარზე ყველა უცხოური ფულია იმ დროისთვის, ეს იქნება გირვანქა სტერლინგი, ეს იქნება ლირა, რუსული დროებითი მთავრობის ფული, რუსეთის იმპერიის დროებითი მთავრობის ფული, თუმცა საბანკო და სავალუტო ოპერაციებს ძალიან დიდი კრიზისი უდგას. უფრო მეტიც, ხშირად კლიენტებს საკუთარი ანაბარი ვერ გაქონდათ ანგარიშიდან, იმიტომ რომ არასაკმარის ფულის ნიშნები იყო. ეს იწვევდა საზოგადოებაში დიდ უნდობლობას საბანკო საქმისადმი. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 2 დღის შემდეგ დღის წესრიგში ეროვნული ბანკის მოწყობის საკითხი დადგა. იმავე წლის მიწურულს ფინანსთა და ვაჭრობა მრეწველობის მინისტრმა რესპუბლიკის მთავრობას სახელმწიფო ბანკის დაარსების შესახებ შესაბამისი კანონპროექტი წარუდგინა. კანონპროექტის განხილვა თითქმის 1 წელიწადი გაგრძელდა. სამ მოდელზე იყო საუბარი, ეს იყო წმინდა რუსული მოდელი, როდესაც ცენტრალური ბანკი ფინანსთა სამინისტროს დაქვემდებარებაშია და ეს ძალიან ცუდი გამოცდილება იყო და ამ იასონ ლორთქიფანიძეს მრავალი გვერდი აქვს დაწერილი ამაზე, მრავალი დიდი რაპორტი აქვს გაკეთებული ან მოხსენება, როგორი ცუდი იყო ეს და რატო არ უნდა გაეკეთებინა საქართველოს გაიმეორებინა რუსული ნაბიჯი. იყო საუბარი ინგლისურ მოდელზე, იყო საუბარი გერმანულ მოდელზე. აი ამ მოდელების შეჯერების, განხილვის, ქართულ რეალობასთან მორგების გამო რამდენიმე თვე გაგრძელდა მუშაობა. 1919 წლის 30 მაისს საბოლოო პროექტი მოხსენების წესდების მოწყობისა წარედგინა საქართველოს პარლამენტს, საქართველოს მთავრობის მიერ. თუმცა სანამ სახელმწიფო ბანკი გაიხსნებოდა, საქართველოს საფინანსო ცხოვრებაში ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. 1919 წლის 11 ივლისს დამფუძნებელი კრების მიერ გამოცემული დეკრეტით
მიმოქცევაში შემოვიდა საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის პირველი ეროვნული საგადასახადო საშუალება ბონი. ეს იყო ეროვნული ვალუტის შემოღებისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი, რომელიც დროთა განმავლობაში მყარი ქართული ფულით უნდა ჩანაცვლებულიყო. მართალია ქართულ ბონს მსყიდველობითი უნარი ძალიან დაბალი ჰქონდა, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო დიდი მნიშვნელობა ალბათ თავად ბონის შემოღების ფაქტს ენიჭება. ბონის შემოღებიდან რამდენიმე თვეში, უფრო ზუსტად კი 1919 წლის 31 დეკემბერს, საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ სახელმწიფო ბანკის დაარსების შესახებ კანონი დაამტკიცა. ბანკის ძირითადი ფუნქცია იყო ქვეყანაში საბანკო სისტემის რეგულირება, ფულის მიმოქცევისა და რესპუბლიკის ფულადი ნიშნების სტაბილურობის უზრუნველყოფა. ბანკის პირველ მმართველად საქართველოს მთავრობამ იასონ ლორთქიფანიძე შეარჩია. თებერვალში წამოვაყენეს მისი კანდიდატურა, როდანიასთან მოწონებული იყო მისი კანდიდატურა და სრულად უჭერდა მხარს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა, უმრავლესობაში მყოფი სოციალ-დემოკრატიული პარტია იასონის კანდიდატურას, მიუხედავად იმისა, რომ ის სხვა პოლიტიკური მწამსის, სხვა ეკონომიკური მოდელის მიმხრობის და უფრო საბაზრო ეკონომიკის მომხრე იყო ლიბერალური ეკონომიკის ეროვნულ-დემოკრატიული პარტიიდან წამოსული იასონ ლორთქიფანიძე, ვიდრე სოციალ-დემოკრატების ეკონომიკური პოლიტიკის მომხრე არ ყოფილა, მაგრამ ესმოდათ საჭიროება და ის ადამიანი აირჩიეს. 1920 წლის 6 თებერვალი. კანდელაკმა, ფინანსთა მინისტრმა მიმიხმო სახლში და მითხრა, როგორც იქნა სახელმწიფო ბანკის მმართველის საკითხი გადაწყდა. მთავრობა შეჩერდა შენზეთ და ჟორდანიამ ელიავას უთხრა ეს საქმე დააჩქარეთო. მე მადლობა ვუთხარი, მხოლოდ დავუმატე. გამგეობის წევრები უთუოდ ჩემის თანხმობით უნდა იქნენ ამორჩეული. ჯამაგირი ყველა მოსამსახურეებს თანამედროვე ფასით უნდა მიეცეს და წლის განმავლობაში საბჭოს უნდა ჰქონდეს უფლება გაადიდოს ხარჯთა რიცხვ. მინისტრი დამეთანხმა ყველა ჩემ პირობებზე. საქართველოს სახელმწიფო ბანკს თბილისში შენობა გადაეცა, სადაც ადრე რუსეთის საიმპერიო ბანკის ფილიალი ფუნქციონირებდა. ამჟამად ამ შენობაში საჯარო ბიბლიოთეკაა განლაგებული. ბანკი ისე იყო მოწყობილი, რომ ის ამავე დროს თანამშრომლების საცხოვრებელ სახლსაც წარმოადგენდა. ამ შენობის მეორე სართულზე, ოჯახთან ერთად, საქართველოს სახელმწიფო ბანკის პირველი მმართველი იასონ ლორთქიფანიძე ცხოვრობდა. მისი ბინა სამუშაო კაბინეტთან პირდაპირ იყო დაკავშირებული. ეს იყო ერთგვარი კულტურა და ტრადიცია, რომ ბანკის მმართველები, სახელმწიფო ბანკის მმართველები იქვე ცხოვრობდნენ და ეს შენობა აშენებული იყო 1910 წელს, როგორც რუსეთის იმპერიის ცენტრალური ბანკის შენობა, თბილისის განყოფილების და ის თავისთავად მოიაზრებდა მმართველობითი რგოლის წევრების ცხოვრებას ერთ ფლიგელში და ეს გაგრძელდა ეს ტრადიცია. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სახელმწიფო ბანკი ოფიციალურად 1920 წლის 24 ივლისს გაიხსნა. ახალგაზრდა რესპუბლიკისთვის ეს უდიდესი მოვლენა იყო. 1920 წლის 24 ივლისი. დღეს გაიხსნა სახელმწიფო ბანკი. დაესწრნენ მთავრობის თავმჯდომარის მაგიერ ნურამიშვილი, დამფუძნებელი კრების თავმჯდომარის უფროსი ამხანაგი ლომთათიძე, სამხედრო მინისტრი ლორთქიფანიძე, იუსტიციის მინისტრი არსენიძე და ბევრი სხვა. ჟორდანია, გეგეჭკორი, ხომერიკი თბილისში არ იყვნენ. კარგი სიტყვები წარმოთქვეს ლომთათიძემ და რამიშვილმა. 1921 წლის 11 თებერვალს საქართველოში ბოლშევიკური რუსეთი შემოიჭრა. 25 თებერვალს ბოლშევიკები თბილისში შემოვიდნენ. 17 მარტს დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანა დატოვა და ემიგრაციაში აღმოჩნდა. საქართველო საბჭოთა რესპუბლიკად გამოცხადდა. იასონი ამ დროს ბათუმში იმყოფებოდა, სადაც ეროვნული ბანკისა და ფინანსთა სამინისტროს ხაზინის ევაკუაციას ხელმძღვანელობდა. დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობას ლორთქიფანიძე ემიგრაციაში არ გაჰყოლია. საქართველოს ხაზინის დაქვემდებარებული აქტივები ის გადაეცემა კომისიური წესით საქართველოს ფინანსთა სამინისტროს, ხოლო ეროვნული ბანკის აქტივები, ფული, ავეჯეულობა, ქონება დარჩება იასონი მთელი თავისი ოჯახით. გამგეობის 4-ვე წევრი თავისი ოჯახით დარჩება ბათუმში და როდესაც დამყარდება რევოლუციური მმართველობა, რევკომს თხოვს უფლებას დაბრუნდეს თბილისში
და 1921 წლის მარტის ბოლოს იღებს უფლებას რევკომისგან, რომ მას არ გაჩხეკენ, არ ჩამოვართმევენ, არ მოხდიან კონფისკაციას და საკმაოდ ისეთი დამამცირებელია, რომ რევკომის წევრები აძლევენ მოწმობას იასონს ეს კაცი მართლა ეროვნული ბანკის მმართველია და გთხოვთ არ გაჩხლიკოთ, მისი ბარგი არ ჩამოვართვათ და რამდენიმე ვაგონს გამოუყოფენ და აი ამ ვაგონით ბრუნდება თბილისში და აგრძელებს მუშაობას და გარდამავალ პერიოდში მან არ მიატოვა, არასდროს არ მიატოვა ქართული საქმე, საბანკო საქმე და ის არ წასულა ემიგრაციაში და დარჩა ქართული სახელმწიფო ბანკის, ქართული საბანკო კულტურის, საბანკო მიმართულების დარაჯად დარჩა თბილისში. ქვეყანაში მასშტაბური ცვლილებები დაიწყო. გაუქმდა კერძო საკუთრება. კომუნისტურის გარდა აიკრძალა ყველა პარტია. საქართველოს სახელმწიფო ბანკი საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სახალხო ბანკად გადაკეთდა. კვალიფიციური ფინანსისტების ნაკლებობის გამო ბოლშევიკებმა ლორდ ქიფანიძე ბანკის მმართველის თანამდებობაზე 1923 წლამდე დატოვეს. შემდეგ მოადგილედ დააქვეითეს. ხოლო 1924 წელს სამრეწველო ბანკის ხელმძღვანელად გადაიყვანეს. იასონ ლორდ ქიფანიძემ დღიურის წარმოება 1922 წლის აპრილში განაახლა. ჩანაწერიდან ვიგებთ, რომ გენუაში საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობდა, რომელზეც საქართველოში დიდ იმედებს ამყარებდნენ. 1922 წლის 19 აპრილი. გენუის კონფერენციისა არაფერი სწორი არ ვიცით. ბაქოდან ჩამოსულ ურუშაძეს უთქვამს. იქ წავიკითხე ჩიჩერინის პროტესტი საქართველოს ადრინდელი მთავრობის წარმომადგენლის მონაწილეობის წინააღმდეგო. გუშინ გავრცელდა ხმა და რადიოსაც ახსენებდნენ, ვითომ მოსკოვიდან იყოს განკარგულება, ჯარები გაიყვანეთ საქართველოდან გენუის კონფერენციის გათავებამდეო. როგორც ცნობილია, გენუის კონფერენცია 1922 წლის 10 აპრილიდან 19 მაისამდე მიმდინარეობდა. დევნილობაში მყოფი საქართველოს მთავრობა ამ კონფერენციაში მონაწილეობას და ქვეყნის დეოკუპაციის საკითხის წამოწევას ცდილობდა, მაგრამ ეს მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. აპრილის ჩანაწერებიდან იმასაც ვიგებთ, რომ იასონ ლორდ ქიფანიძეს საბჭოთა საქართველოს ხელისუფლება ბინიდან გამოსახლებას უპირებდა. ბიბინეიშვილმა გადმოუცა. სვანიძეს მოსკოვიდან პირდაპირ მავთულით უთქვამს სერგო ქავთარაძისთვის, მთავრობის თავმჯდომარისათვის. ბანკის გამგემ ოთახი დაცალოს ჩემთვისო. ეს უკანასკნელი ოთახია, სადაც მზე შემოყურებს. იასონ ლორდ ქიფანიძეს ჰქონდა 12 ოთახი. აიქეთ გრძელდებოდა კიდე მთელი მეორე სართული იყო. და ამ რეპრესიების დროს, თუმცა იასონი ჭირდებოდათ, როგორც ასე ვთქვათ, კვალიფიციური ფინანსისტი და ამ დროს ნელ-ნელა ასახლებდნენ ამ სახლში სხვებს, როგორც ხდებოდა ხოლმე, ართმევდნენ ოთახებს და ბოლოს დარჩა 2 ოთახი. რთული პერიოდი უდგას, ნამდვილად რთული პერიოდი და ეს მის ნაწერებში ჩანს ის სევდა, რაც მას მოყვება, მის ოჯახს მოყვება, როგორ ავიწროვებენ, ყოველ თვე ელოდება დაპატიმრებას, დამცირებას, ფაქტიურად ართმევენ ცხოვრების უფლებას იმ სახლში, რაც მრავალი წელი იცხოვრა. 1925 წელს იასონი ბანკიდან დაითხოვეს. ის ჯერ საგამომცემლო ამხანაგობა ქართული წიგნის გამგეობის წევრად გადაიყვანეს. 2 წლის შემდეგ კი საერთოდ უსამსახუროდ დატოვეს. 27 წლიდან 34 წლამდე დარჩა უმუშევარი. მაგრამ თავის მეუღლეს ამას არ ეუბნებოდა, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობდა, რომ თვითონ არ ენერვიულა მეუღლეს, დილით დგებოდა, მიდიოდა თითქოს სამსახურში, იცვამდა, როგორც ჩვეულებრივ მოწესრიგდებოდა და მიდიოდა ალექსანდრეს ბაღში. იქ იჯდა და კითხულობდა. მერე უკან ბრუნდებოდა იმ საათზე, რომ საათზეც უნდა დაბრუნებულიყო სამსახურიდან და სხვადასხვა ბები ნატაშას ეძახდნენ, მისი მეუღლე ნატალია. სიკვდილამდე
არც გაუგია, რომ იასონი არ მუშაობდა ის წლები. იმ მონაცემების მიხედვით, რაც ჩვენ ხელთა გვაქვს, იასონ ლორთქიფანიძე ბოლშევიკურ ხელისუფლებასთან არ ითანამშრომლა და ამის გამო ის რამდენჯერმე მოყვა რეპრესიის ტალღაში, თუმცა რაღაც მანქანებით ის დახვრეტას გადაურჩა. ხელისუფლებამ ლორთქიფანიძეს საფინანსო და საზოგადოებრივი სამსახური აუკრძალა. თუმცა იასონი უკმად მაინც არ იყო. მან სამეცნიერო მუშაობა დაიწყო და 1934 წელს ფუნდამენტური კვლევა გამოსცა სახელწოდებით ქვემო ქართლი მე-18 საუკუნის პირველ მეოთხედში. მან თავი შეაფარა მეცნიერებას. გამოაქვეყნა რამდენიმე სერიოზული, ძალიან საყურადღებო და საინტერესო საფუძვლიანი ნაშრომი და მათ შორის კაპიტალური ნაშრომი, მონოგრაფია. ეს არის ქვემო ქართლი მე-18 საუკუნის პირველ მეოთხედში, რომლის რედაქტორი სხვათა შორის არის ნიკო მარი და რომელშიც მოცემული არის უაღრესად საინტერესო და რაც მთავარია სანდო მასალა საქართველოს ამ რეგიონის ისტორიული გეოგრაფიისა და იმდროინდელი სოციალური წყობის შესახებ. 1924 წლის 19 სექტემბერი. 2 მილიონი ხალხი შეიძლება გაწყვეტილი იქნეს, თუ ეს ხელს შეუწყობს სოციალიზმის წინსვლელობასო, უთქვამს ორჯონიკიძეს. თანამედროვე თაობა უნდა გაწყვეტილი იქნეს, რადგან იგი ვერასოდეს ვერ იაზროვნებს კომუნისტურადო, უთქვამს კახიანს. 1924 წლის 16 ნოემბერი. დღეს დამარხეს ვანო სარაჯიშვილი ქართული ოპერის ეზოში. იყო სამოქალაქო დასაფლავება. აუარებელი ხალხი იყო. წესი არ იყო, მაგრამ საზოგადოებას ძლიერ კარგად ეჭირა თავი. ეტყობა არა მარტო ვანო სარაჯიშვილის პატივისცემამ, არამედ ეროვნულმა გრძნობამ მოუყარა თავი ამდენ ხალხს. ეს ღიურები გადაწერილია, იმიტომ რომ საერთოდ იასონ ლორთქიფანიძის სკრუპულოზურობა იყო დამახასიათებელი და უნდა ვივარაუდოთ, რომ პირვანდელი სახით ეს ღიურები ასეთივე სკრუპულოზურობით იქნებოდა დაწერილი. მაგრამ მერე ბოლშევიზაციის შემდეგ ის ოჯახში ვერ შეინახავდა ისე ბომბს, რომელსაც შეეძლო მისი და მისი ოჯახის ვერც სხვაგან ვერ შეინახავდა სხვათა შორის აფეთქება ნებისმიერ დროს. ამიტომ გადაწერილი არის, გამოტოვებულია პოლიტიკური საკითხები და ძირითადად ყურადღება ეთმობა საბანკო საქმეებს, საბანკო ოპერაციებს და ასე შემდეგ. ძალიან საგულისხმოა ის, რომ 1921 წელი ამ დღეურებში საერთოდ არ არის. 1920 წლიდან გადადის 1922 წელში, მაგრამ რაც არის, რაც მან ჩათვალა, რომ აი სამხელი არ იქნებოდა, მტკიცებულება არ იქნებოდა მისი დაპატიმრების შემთხვევაში, ასეთი რამეები დატოვებული აქვს და იქ ძალიან საყურადღებო მონაცემებია. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ძალიან ისეთი მიუკერძოებელი ადამიანის მიერ აი სოლიდურად გადმოცემული ფაქტები და მოვლენები. იასონ ლორთქიფანიძის დღიურში ბოლო ჩანაწერი 1932 წლის იანვრით თარიღდება. ამ ჩანაწერით ვიგებთ, რომ იასონს მეუღლე გარდაეცვალა და დღიურის წარმოების სურვილი აღარ ჰქონდა. 1932 წლის იანვრის 29-ს, დილის 8 საათზე გარდაიცვალა ჩემი ნატაშა. არც გული და არც სული ნებას არ მაძლევს, ამის მეტი რამ ჩავწერო. ვიტყვი მხოლოდ, რომ ეს მოხდა ჩემის დაუდევრობით. დროზე ყურადღება არ მივაქციე. ის კაიხანია. დეკემბრიდან ავად იყო. კოლიტის ჭირვებია. და როცა ექიმები მოვიწვიე, უკვე გვიან შეიქმნა. ასე შეწყდა ჩვენი 35 წლის მშვიდობიანი და სიყვარულით სავსე ცხოვრება. მეუღლის გარდაცვალების შემდეგ იასონი აქტიურ საზოგადოებრივ ცხოვრებას პრაქტიკულად მთლიანად ჩამოშორდა. საქართველოს პირველი ბანკის მმართველისა და ქართული საბანკო სფეროს სულის ჩამდგმელის არსებობა ხელისუფლებამ საერთოდ დაივიწყა. იგი 1959 წელს გარდაიცვალა. იასონის სიკვდილის შემდეგ ცენტრალურ გაზეთებში ნეკროლოგი არ გამოქვეყნებულა.